ჩვენგანს კარგად გათავისებული ამ პასუხისგებლობის ფასი. თუმცა რაც დროგავა, ამ მოგზალებული წვლილი შეგეტანოთ ქართული არმიის აღმშენებლობის საქმეში. ფარავდეთ ღმერთი. ეს აღურების საგანძო. დღესაც 15 სამხედრო მოსამსახურე მიიღო ფიცი დასავლეთ სარლობაში. მე მინდა მიულოცო დასავლეთ სარლობას, ჩვენ შეგვიმატა კიდევ 115 სამხედრო მოსამსახურე, რომელიც ჩვენთან ერთად გაიზიარებს იმ საბრძოლო მომზადება იქნება თუ სამხედრო ცხოვრების წესს და სტილს. ასევე მინდა მიულოცო მათ მშობლებს და უსურვო წარმატებები სამხედრო კარიერის მსვლელობისთვის. დღეს ახალწეულებმა, რომლებაც ფიცი მიიღეს, ისინი უკვე ხვალიდან ჩაერთობიან ქვედანაყოფის ჩაოლეური ფუნქციონირებაში, შეასრულებენ ყველა იმ დავალებას, რომელსაც როგორც ასრულებენ საკონტრაქტო ჯარისკაცები. ამა ეს მოიცავს როგორც ყარაულს, როგორც განწეს, საბრძოლო მომზადებას და სხვადასხვა დავალებებს, ასევე წვრთნებში მონაწილეობას ბრიგადის სხვა ქვედანაყოფებთან ერთად. შეუერთდით საქართველოს შეიარაღებულ ძალების რიგებს, ეს სასიხარულო ამბავია და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა ქართველი მამაკაცისთვის მნიშვნელოა, რომ იმსახუროს საქართველოს შეიარაღებულ ძალებში და თავის ქვეყნის, თავის ვალი მოიხადოს ქვეყნის წინაშე. გულოცავ ჩვენს ვაჟკაცებს ფიცის მიღებას. ასევე სიმბოლურია, რომ ყველაფერი ეს ხდება სენაკში, ნოქალაქევის ციხე გოჯის ტერიტორიაზე, რომელიც არის საქართველოს ერთიანობის და ძლევამოსილების სიმბოლო. მოგეხსენებათ, თავდაცვის ახალი სტრატეგიული მიმოხილვის მიხედვით განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ტოტალურ თავდაცვას და თავდაცვის სამინისტროს მიერ გადააზრებული და განახლებული ფორმით აღდგენილი სავალდებულო გაწვევის სისტემა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ მექანიზმის. მე მინდა წარმატებები უსურვო თითეულ წვევამდელს, წარმატებები უსურვო თითეულ სამხედრო მოსამსახურეს და საქართველოს შეიარაღებულ ძალებს.